სინდისის პატიმარ ზვიად რატიანის პროცესი მიმდინარეობს სააპელაციო სასამართლოში. დაცვის მხარე ქვედა ინსტანციის გამამტყუნებელი განაჩენის გაუქმებას ითხოვს, ბრალდების მხარე კი სასჯელის კიდევ დამძიმებას. პოეტსა და მთარგმნელს 2 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი პოლიციელის მიმართ ძალადობის მუხლით. მან პოლიციელს სილა გააწნა და პროცესებზე არაერთხელ განმარტა, რომ ეს საპროტესტო აქტი იყო შთაგონებული მზია ამაღლობელის უკანონო განაჩენით, რომელიც რეჟიმს ამ დრომდე დატყვევებული ჰყავს პოლიციელისთვის სილის გაწვნის ბრალდებით. ანუ ჩაკვეტაძე მოგვიყვება ზვიად რატიანის პროცესის შესახებ დეტალურად. პოეტ ზვიად რატიანის საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოდან სააპელაციო სასამართლოში გადმოინაცვლა ეს მას შემდეგ, რაც საქალაქოში მოსამართლე გიორგი გელაშვილმა პოეტისა და მთარგმნელის საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. თავდაპირველად ზვიად რატიანს პოლიციელზე თავდასხმისთვის ემუქრებოდა 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთა, თუმცა მოსამართლემ ეს მუხლი შედარებით მსუბუქ მუხლზე გადააკვალიფიცირა და ზვიად რატიანს ახლა სავარაუდოდ 2 წლით მოუწევს ციხეში ჯდომა, თუმცა ამ განაჩენისთვის შეგუებას ამ განაჩენზე არაპირებს არც თავად პოეტი და მთარგმნელი ზვიად რატიანი, არაპირებენ არც მისი უფლებადამცველები, სწორედ ამიტომაც წამოვიდეს საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოდან სააპელაციოში. მოსამართლე ნინო ჩახნაშვილს დაეწერა ზვიად რატიანის საქმის განხილვა სააპელაციო სასამართლოში. დღევანდელ პროცესს თავად მთარგმნელი და პოეტი დაესწრება, სავარაუდოდ ისარგებლებს სიტყვის უფლებითაც, აღუკეთებით, რომ ზვიად რატიანის საქმეზე განაჩენი, რომელიც მიიღო საქალაქო სასამართლოში მოსამართლე გიორგი გელაშვილმა, გასაჩივრებული აქვს როგორც ბრალდების მხარეს, ასევე დაცვის მხარეს. ზვიად რატიანი ფაქტს ადასტურებს, თუმცა სადაოდ ხვდით ქმედების კვალიფიკაციას. ჩვენ მივიჩნევდით, რომ მაქსიმუმ, რაზეც შესაძლოა დანაშაულის ნიშნები ყოფილიყო, ეს არის სხვაგვარი ძალადობა. ქმედება გათვალისწინებული 126 მუხლის, რაც შედარებით მსუბუქი კვალიფიკაცია არის, თუმცა ამ შემთხვევაშიც მიგვაჩნია, რომ არც სხვაგვარი ძალადობის დამადასტურებელი მტკიცებულებები არსებობს საქმეში, იმის გათვალისწინებით, რომ მთლიანად აღნიშნული კვალიფიკაცია ეფუძნება დაზარალებული სუბიექტურ შეფასებას ტკივილის აღქმასთან დაკავშირებით და სხვა რაიმე ნეიტრალური მტკიცებულება, რაც შესაძლებელს გახდიდა სასამართლოსთვის იმის დადასტურებას, რომ ამ ერთჯერადი სილის გაწვნით მართლაც განიცადა დაზარალებულმა ტკივილი საქმეში არ არსებობს. თბილისის საქალაქო სასამართლოს შემდეგ ახლა უკვე სააპელაციო სასამართლოში შეეცდებიან ზვიად რატიანის უფლებადამცველები იმის დამტკიცებას, რომ აქტი, როდესაც პოეტმა და მთარგმნელმა პოლიციელს სახეში სილა გააწნა, ეს იყო სოლიდარობა ჟურნალისტ მზია ამაღლობელის მიმართ და იყო ერთგვარი სამოქალაქო პროტესტის გამოხატვა რეჟიმის წინააღმდეგ. დღევანდელ სასამართლო პროცესზე რასაკვირველია განაჩენი და გადაწყვეტილება არ გამოცხადდება, მხოლოდ დღეს გაიხსნა სააპელაციო სასამართლოში ამ ეტაპის განხილვა. ზვიად რატიანის საქმეზე საზოგადოებას ახსოვს ზვიად რატიანის ვრცელი სიტყვა, რომელიც მან წარმოთქვა თბილისის საქალაქო სასამართლოში იმ დღეს, როდესაც მას გამამტყუნებელი განაჩენი და 2 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს ბრძოლა ბოლომდე. სწორედ ეს არის ცნობილი პოეტისა და მთარგმნელის გზავნილი საზოგადოებისთვის.